დაიბადე 1930 წლის პირველ თებერვალს მაშინდელი ჩხარის რაიონის დაბა ჩხარში, ასე იწოდებოდა ძველად ჩხარი, დღეს სოფელია. ხელოსნის ოჯახში მშობლები ჩემი უბრალო ადამიანები იყვნენ, მაგრამ ხელოსნები, რომლებმაც ჩემს გარდა კიდევ სამი შვილი აღზარდა. დაამთავრე ჩხარის საშუალო სკოლა, ის სკოლა, სადაც დღეს მე ვარ და სადაც 60 წელია პედაგოგად მუშაობდა. სკოლა წარმატებით დაამთავრე და იმავე წელს გამოცდები ჩაუვარდა ქუთაისის პედაგოგიურ ინსტიტუტში ისტორიის ფაკულტეტზე. იმავე წელს ჩამოვიდა ისტორიის ფაკულტეტზე ქუთაისის პედაგოგიურ ინსტიტუტში. მძიმე პერიოდი იყო სწავლის, ეს იყო 1948-52 წლები, ომი ახალი დამთავრებული იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა ძალიან მტკბელად მჩება ქუთაისში გატარებული წლები, ვინაიდან ქუთაისმა მომცალე საშუალება დღეს ყოფილიყავ ისეთი, როგორიც ვარ, კმაყოფილი ჩემი თავით, იმიტომაც მე უბრალო ხელოსნის შვილმა შეძლო გარკვეული წილად შემესწავლა ქართული მეცნიერების გარკვეული დარგი და ჩემი მოგრძალებული წვლილი შემეტანა ახალგაზრდობის აღზრდის საქმეში. ისევე დამთავრების შემდეგ მინდოდა ქუთაისში დარჩენა, იყო ამის შესაძლებლობა ასპირანტურაში გამეგრძელებინა სწავლა. ამროებდი და დღესაც შემთხვევით აღმოჩენილ არქეოლოგიურ ნივთებს, ეთნოგრაფიას, ფოლკლორს, ბავშვებთან ერთად და აი ამ ხალხმა მშობლობს საშუალება, თუმცა 1960 წელს გამეხსნა სკოლაში მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, რომელიც 1959-50 წლებში შენობის აღდგენის გამო გამოქვეყნდა და ახლა არის პერსპექტივა, რომ ზონი გამოსნა და მე მინდა, რომ მთელი ჩემი ახალგაზრდობის პერიოდში მოპოვებული საისტორიო ხასიათის მასალები დავამკვიდრო სკოლაში ზონი, რომელსაც ეკნება სამისი დატვირთვა, აღმზრდელობითი მუშაობის სახლი და ეს იქნება ჩემი მოგზაურობული საჩუქარი იმ სკოლისათვის, სადაც მე ვისწავლე, სადაც მე ვასწავლი და მომავალ მასშტაბში რომ გამოიყენოს ეს მასალები ქვეყნის სიყვარულისათვის და იმ ისტორიის გაცნობიერებისათვის, რომელსაც საქართველოს ისტორია ჰქვია. სხვადასხვა დროს სკოლასთან ერთად მუშაობდი სოფლის აღმასკოლის დამკვირვებლად, იყავი განათლების დამკვირვებლის გამგე. სიგელები და დიპლომები ჩემი მუშაობის გამო სამოდგენი მაქვს. იყავი მასიმთა მეექვსე ფილობის დელეგატი, პრეზიდენტის სპეციდენტიანტი, მაქვს ხირსების ორდენი მონიჭებული და დღეს მიუხედავად იმისა, რომ საკმო ასაკი მაქვს სკოლისა და ბავშვების სიყვარულის გამო, სკოლას ერთმობ და სანამ შემიძლია და მაქვს უნარი, მინდა რომ ჩემი გამოცდილება, ჩემი ცოდნა გადავცი ახალგაზრდობას იმისათვის, რომ სწორედ მომავალი ახალგაზრდობა ის მთავარი ღერძი, რომელზედაც უნდა აშენდეს თავისუფალი საქართველო. და მე და ჩემი პატარა ინტერვიუ დავამთავრო დიდი აკაკის სიტყვით. ჩემი ცხოვრების მთავარი მიზანი იყო და არის დღესაც ახალგაზრდობას ჩაუნერგო სამშობლოსადმი სიყვარული, ვინაიდან სიყვარულშია ადამიანის ეს არის აი ამ წინაპრების ბავშვების მე გამარჯვების 60 წლის გაზეთი. აჰა. ხელნაწერი მე. ახალგაზრდა ისტორიკოსი. განათლების მინისტრმა მადლობა გამომისმინა და პურადი პრემიაც მოგცა მას ბავშვებისა და სტუდენტებისათვის, კარგია. ეს არის უკვე
60 წლის გაზეთი.